გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მე თქვენ გასწავლით როგორ გავაკეთოთ ანგარიში ძალიან მარტივად. პირველ რიგში შევდივართ Google-ში, ესაა ჩემი ანგარიში. ამაში შევალ, მე მით უმეტეს. მე ახლა ახალ ანგარიშს არ ვაკეთებ, უბრალოდ აქედან უნდა გამოვიდე იმის გამო, რომ ახალი ანგარიში გავაკეთო, ამიტომაც გამოვედი, მერე აქედან გამოვდივართ ისევ ეს, გამოვდივართ Google-დან, შემდეგ ისევ შევდივართ, რადგან ჩემი აქ ჩემი ის წავშალი ანგარიში და ამიტომ ვაწყებთ ამას, რომელიც მე ვწერი ეს ხელიველი, ვაწყებთ ამას in Chrome. შემდეგ მეგობრებო, აქ ამოგვიგდებს ამნაირ რაღაცას create გაჩერდე, აქედან გამოვდივართ, შემდეგ ვაწყებთ create account-ს. შემდეგ აქ ვწერთ ჩემს თქვენს სახელს, აქ ვწერთ გვარს, გაბრი ქ ი დ ზ-ს ვწერთ, შემდეგ მეგობრებო, ჩვენ მეგობრებო, აქ ვწერთ როდის ვარ დაბადებული, მე ვარ მარტში 15-ში. წელი მეგობრებო, თუ პატარა ხართ, ესე მიუთითეთ, თეთ მოატყუეთ, მაგი არაფერს არ იზამს. შემდეგ აქ რომელი ანგარიში, რომელი ემაილით გინდათ, იმას დააწყებებთ და თუ გინდათ რომ გასწავლოთ პასპორტი, მაშინ დაალაქეთ და გამოიწერეთ არხი. რო ავიდეთ რომ დავწერთ. 2 3 4 5 6 აქ F, აქ კიდე წერ 1 2 3 4 5 6 T F, შემდეგ აქ ვწერთ next, შემდეგ აქ ეს ნომერი უნდა, ამ ნომერს მიუთითებთ, რაც გაქვთ ნომერი, მოგივათ მესეჯი, რადგან აქ მე უკვე მithითებული მაქვს და მეტი ნომერის აღარ მაქვს და ამიტომ ვეღარ მიუთითებ, რადგან მაინც არ შემიშვებს რომ მიუთითო ის ნომერი, რომელიც მქონდა. ამიტომაც აქ ჩაწერთ თქვენს ნომერს, მოგივათ SMS-ი, იმ SMS-ს ჩაწერთ, შემდეგ იქ მოგთხოვთ ისევე პასპორტს და იმას ჩაწერთ და ვსო. იმედია მოგეწონათ ვიდეო. დალაიქეთ და გამოდიარეთ.